11 თვის განმავლობაში C ჰეპატიტი რო ქონდა, რას უშხაპუნებდნენ, რას უკეთებდნენ. აქ სამ მედიცინის ხალხი ძალიან ბევრი დანაშავია და ამას მიაყოლეს რა, ერთ ექიმმა უთხრა, რომ სხვათა შორის გაზეთში ეწერა, აღარ მახსოვს მაშინდელი იმაში, სულხანისო C ჰეპატიტი აქვო და ეს გაჩერდი, ეგ არ თქვა, თორე ზევით ეწყინებათო. ეს ზევით ვინ იყო? მე ვიყო, ის იყავ თუ ის იყო, ის იყო. სააკაშვილი და იქონდათ ხოლმე ამ მოდიოდა სულხანის ყავდა გარკვეული მეგობრები, რომლებიც მოდიოდნენ და ეუბნებოდნენ სურათს რო უღებდნენო, მიშა სააკაშვილი აი ესე გაბღენძილი სიამოვნებით უყურებდა ამას, როდესაც აწამებდნენ მაგასო და მათიასიორში რო ჩამოვიდა ქალბატონმა ნანა კაკაბაძემ აწრიალა იქაურობა და მათიას იორშს უთხრა რომ დაავალა, ნუ გინდა თუ არა ნახეო სულხანიო და ელენე თევდორაძე და ქალბატონი ელენე და მათიას იორში რო გააღეს კარები, სულხანი ჩაიკეცა თურმე. რატო? იმიტომ რომ სინათლე არ ქონდა იქა. აი ესე დასაჯდომი არ ქონდა. ლოგის რა შვებოდნენ, იცი? აი ესე გადმოწევდნენ და მერე თუ რო ესე რკინის ისა რომ ან დამჯდარიყო ან დაწოლილიყო. მერე ახედე და სულ ესე ფეხზე იდგა. საშინელ წამებაში ყავდათ ეგ. ამას ჩვენ მერე ვგიბულოდით. 11 თვე რო არ უმკურნალეს და მერე ვერ ძალიან დაავადდეს სულხანი იქა უხაროდათ ესა თუ რა იყო არ ვიცი მე რატო აკეთებდნენ ამას.